პირას დაიწყო და ნუ შაბათ-კვირის ჩათვლით ყოველ შემთხვევაში თქვენთვის გრძელდებოდა. კი. მადლობა პირველ რიგში რომ ხართ ჩვენთან ერთად და გაცემის დასაწყისში ჩვენ საუბრობდით რომ ისეთ კანონ პროექტია რომელზეც ალბათ ყველაზე უკეთ თქვენ თუ გაგვარკვევთ, იმიტომ რომ ნაწილობრივ გავერკვიეთ, მაგრამ საზოგადოების დიდი ნაწილი მაინც ფიქრობს რა მაღაშფოთა ბიზნესი, რა ცვლილებები შედის, რატომ დაჩქარებულად და ასე შემდეგ. მაგრამ პირველ რიგში იმისაც რომ კონკრეტულად ჩვენი მაყურებლისთვის ყველა დეტალი იყოს ცნობილი, საინტერესოა კრიტიკული ინფრასტრუქტურა რას ნიშნავს, ვის ეხება ეს ცვლილებები და რატომ ასეთ დაჩქარებული ტემპით არ იყო შესაძლებელი ნელ-ნელა კომუნიკაცია, რაღაც კონსულტაციები, რჩევების გაცვლა და შემდეგ პარლამენტი. კი ბატონო. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს დიდ აუდიტორიას. კი ბატონო, დავიწყოთ კრიტიკული ინფრასტრუქტურით. კრიტიკული ინფრასტრუქტურა, რომლის გამოც და რაც თავარი მიზეზი იყო, რისთვისაც შემუშავდა ეს კანონი ტელესაკომუნიკაციო სექტორისთვის, ნიშნავს იმას, რომ ტელესაკომუნიკაციო სექტორში დასაქმებული ყველა მსხვილი კომპანია, რომელიც მობილური კომუნიკაციების სერვისებს და ფიქსირებული კომუნიკაციების სერვისებს აწვდიან მომხმარებელს და მათ მრავალმილიონიანი მომხმარებელი ყავს, ყველა ისინი ფლობენ კრიტიკულ ინფრასტრუქტურას. კერძოდ ეს არის ოპტიკურ-ბოჭკოვანი ინფრასტრუქტურა, რომელიც გამოიყენება ინტერნეტ სერვისების და სხვა ტელესაკომუნიკაციო სერვისების მიწოდებისთვის და ასევე მობილური კომუნიკაციების ინფრასტრუქტურა, ეს არის ანძები, გადამცემები, რომლითაც ჩვენი მოსახლეობა იღებს მობილურ კომუნიკაციებს, ინტერნეტს, ასევე ხმოვან მომსახურებას და ასე შემდეგ. შესაბამისად, ეს კანონპროექტის მთავარი არსი რაში მდგომარეობდა, რომ ის ეხებოდა ამ კრიტიკული ინფრასტრუქტურის კომპანიებს, ფლობელ კომპანიებს და ჩვენ შევიტანეთ პარლამენტთან ინიციატივით, უბრალოდ ჩვენ მთავრობასთან ერთად თანაავტორი ვართ ამ კანონით და დაინიცირებულია ეს მთავრობის მიერ, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენი მომზადებულია მათთან ერთად და ის ასე ვთქვათ გამიზნულია რისთვის? კომისიას რომ მიეცეს კომისიას დამატებითი უფლებამოსილება კრიტიკული ინფრასტრუქტურის კომპანიებისთვის თუ ისინი კანონმდებლობას ან კომისიის გადაწყვეტილებებს დაარღვევენ, რომ კომისიას ჰქონდეს დამატებით აღსრულების ეფექტიანი მექანიზმი. კერძოდ ეს დამატებითი აღსრულების ეფექტიანი მექანიზმი მდგომარეობს დროებით მმართველის შეყვანაში. ეხლა რას ითვალისწინებს დღეს კანონი და რატომ დროებითი მმართველი? დღეს დღევანდელი მოქმედი კანონმდებლობით იმ გადაწყვეტილებებისთვის და იმ კანონებისთვის, რომელსაც უნდა იცავდეს ტელესაკომუნიკაციო სექტორი, ანუ ეს მსხვილი კომპანიები, გათვალისწინებულია დარღვევის შემთხვევაში კანონმდებლობით 4 სანქცია, ანუ გაფრთხილება და 3 ჯარიმა, ფინანსური ჯარიმა. ამის შემდგომ კანონში მხოლოდ და მხოლოდ გათვალისწინებულია ლიცენზიის ჩამორთმევა, ავტორიზაციის შეჩერება, ანუ საქმიანობის შეჩერება. მოგეხსენებათ ისეთი მსხვილი საკომუნიკაციო კომპანიებისთვის, როგორიც არის ჩვენი კომპანიები, იხილეთი, მაგთი, კომივიონი, საქართველო და ასე შემდეგ. ანუ საინტერესოა ეს ავტორიზაციის შეჩერება ნამდვილად ეფექტიანი მექანიზმი არის, ეს არის თავარი შეკითხვა. ზუსტად ამას ვამბობ, რომ რა თქმა უნდა ეს არ არის ეფექტიანი მექანიზმი. რატომ? იმიტომ რომ თუ 3 ჯარიმა გადაიხადა და მაინც გააგრძელა კომპანიამ დარღვევა და ასეთი შესაძლებელია მოხდეს, რამდენიმე პრეცედენტი ამისი. მაგალითიც არის აქტიური ესეთი, ხო? აქტიურიც არის ესეთი, მაგალითად, ერთ-ერთი არის კავკასუს ონლაინი. მანამდეც იყო რამდენიმე, რომელიც ყველაზე ბოლო 270,000 ლარიანი ჯარიმით დასანქცირდა და გადახდილ იქნა. შესაბამისად, დღეს ჩვენ უყურებთ სამომავლოდ, რომ შესაძლოა გარკვეული თვალსაზრისით და ამასაც შემდგომში მოგახსენებთ რა დარღვევებზე კონკრეტულად, იმიტომ რომ თავიდან ცოტა ფართო სპექტრი იყო დარღვევების, სადაც დროებითი მმართველი უნდა შეგვეყვანა კანონპროექტი გათვალისწინებული, მაგრამ ეს მაქსიმალურად დავავიწროებთ. მაგრამ თავარი არის რა რომ ჯარიმების შემდეგ საქმიანობის გაჩერება არ არის ეფექტიანი მექანიზმი აღსრულების, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ზარალდება მომხმარებელი, იმიტომ რომ მას უწყდება ტელესაკომუნიკაციო სერვისები და ეს არ არის 1 აბონენტი ან 10 აბონენტი, ეს არის მრავალმილიონიანი აბონენტი. იმიტომ ქვია კრიტიკული ინფრასტრუქტურა ამ ყველაფერს. რა თქმა უნდა, რომ თითოეული ჩანაცვლებადი არ არის ამ აბონენტებისთვის, ამ კომპანიების მომსახურება თუ ისინი გაჩერდნენ ჩანაცვლებადი არ არის. ეს არის, აი და თქვენ ძალიან მარტივად და თქვენი მაყურებელი ძალიან მარტივად გაიგებს, ჩვენ ვიცით, აი უახლოეს წარსულში გქონდა ლოკდაუნი, ხო? ანუ გაჩერებული იყო ფაქტურად კოვიდის გამო მთელი საქართველო და კრიტიკული ინფრასტრუქტურის კომპანიები, ანუ ტელესაკომუნიკაციო კომპანიები და მედია დატვირთულად მუშაობდნენ. ზუსტად ეს ნიშნავს იმას, რომ ისინი ჩანაცვლებადი არ არის მომხმარებლისთვის. ამიტომ
ჩვენ შევედით ინიციატივით, რომ შეჩერება არ არის კარგი აღსრულების მექანიზმი და არ ჯარიმა, იმიტომ რომ შეიძლება დაზიანდეს მომხმარებელი და ამიტომ თუ ასეთ შემთხვევებში ექნება ძალიან მნიშვნელოვან დარღვევებზე ადგილი კომპანიების მხრიდან შემოვიღოთ უფრო მსუბუქი მექანიზმი, ვიდრე არის ლიცენზიის ჩამორთმევა და კომპანიის საქმიანობის გაჩერება, დროებითი მმართველის მექანიზმი, რომელიც იმ გადაწყვეტილების აღსრულებისთვის შესაძლოა შევიდეს მხოლოდ, რომელ გადაწყვეტილების აღსრულებისთვისაც ურჩობს ესე თუ ის ტელესაკომუნიკაციო კომპანია. ეს იყო არსი მოკლედ. კითხვის უკაცრავად მეორე ნაწილიც მინდა დავასრულოთ, დაჩქარებული წესით რატომ იყო ესეთი აუცილებელი რომ გამახსენეთ, კი ბატონო. რატომ იყო დაჩქარებული წესით? ჩვენ როგორც ვთქვით, რომ გარდა იმისა, რომ რამდენიმე პრეცედენტი არსებობს, ასევე მათ შორის მობილურ საკომუნიკაციო ბაზარზე მე საპარლამენტო განხილვებისაც დროსაც ვთქვი, თუმცა არ დამისახელებია და არც ახლა დავასახელებ კომპანიას, იმიტომ რომ გარკვეული თვალსაზრისით შესაძლოა გასხვისების თემებთან დაკავშირებით, ბენეფიციარის ცვლილებებთან დაკავშირებით გარკვეული ინფორმაციები მე შეიძლება მქონდეს, მაგრამ ეს ოფიციალური არ არის და შესაბამისად შეიძლება კომერციულ საიდუმლოებას დავარღვიო. მაგალითად დღეს ბაზარზე ჩვენი ინფორმაციით არსებობს ერთ-ერთ ასეთ მსხვილ მობილურ საკომუნიკაციო კომპანიაში ბენეფიციარის ცვლილების შესაძლებლობა. ერთი წლის წინაც თქვათ ამ მობილურ ტელეკომპანიაში, სატელეკომუნიკაციო კომპანიაში იყო ამაზე საუბარი, შეიძლება ბენეფიციარების შეცვლილიყო და დღესაც არის ეს აქტუალური. შესაბამისად, შესაძლოა რომ მისი გასხვისება ბენეფიციარის, რომელიც საქართველოს იურისდიქციაში არ არის, შესაძლოა მოხდეს კომისიასთან წინასწარი თანხმობის გარეშე, რომ რასაც ითვალისწინებს კანონი და წინასწარ უნდა შეთანხმდეს ნებისმიერი წილის სხვაობა. ამიტომ ჩვენ რომ დაზღვეული ვიყოთ და პრევენცია გქონდეს მომავალში იმისგან, რომ ასეთი ტიპის დარღვევები და კანონმდებლობაში დღეს საბოლოო ვერსიაში დარჩა სამი მნიშვნელოვანი დარღვევა. ეს არის კონცენტრაციის დარღვევა, სადაც რაც წილის გასხვისებას, შერწყმას და აქტივების გასხვისებას გულისხმობს და კიდევ ორი ჩვენ ვეძახით მას სპეციფიურ ვალდებულებას, რომელიც არის თავისუფალი დაშვების ვალდებულება კრიტიკულ ინფრასტრუქტურაზე და მეორე არის ტარიფების რეგულაციის დაცვის ვალდებულება. აი ამ სამი საკითხის დარღვევისთვის საბოლოო ჯამში თუ 4-ჯერ დაჯარიმდა და არ გვემორჩილება კომპანია და არ ღვევს მაინც ქართულ კანონმდებლობას, ხოლო ამ სამი საკითხის, ანუ ამ სამი თემის დარღვევის შემთხვევაში შეიძლება ჩაერთოს დროებითი მმართველის მექანიზმი. ანუ კიდევ ერთხელ გასხვისება, ტარიფის რეგულაცია და თავისუფალი დაშვება. და სხვა შორის აქცენტი მინდა გავაკეთო იმაზე, რომ ტარიფები არის ყველაზე მნიშვნელოვანი ტარიფების რეგულაციის არ შესრულება, ყველაზე სარისკო და საზიანოა ჩვენი მომხმარებლისთვის, იმიტომ რომ როგორც ვიცით, რა თქმა უნდა, ეს ეხება მილიონობით საქართველოს მოქალაქეს. თუ ეს სამი საკითხი ირღვევა, ბატონ კახა, რა გავლენას ახდენს ეს როგორც სატელეკომუნიკაციო სფეროზე, ასევე მომხმარებელზე? თქვენ ამ წუთას თქვით, რომ პირველ რიგში აზარალებს მომხმარებელს ერთ-ერთი მათგანი ტარიფები. აი, ამ სამივეს დარღვევის შემთხვევაში რა რეალობის წინაშე დგება ერთიც და მეორეც? აი, ნახეთ, თითოეულს ძალიან მოკლედ ვიტყვი, ესე იგი, თითოეული ეს საკითხი, კონცენტრაციის საკითხიც, ანუ რაც ბენეფიციარის ცვლილებას, შერწყმას ან აქტივების გასხვისებას ეხება, მეორე, როგორც გითხარით, თავისუფალი დაშვება და მესამე სატარიფო რეგულაცია, თავთავისი უარყოფითი, ანუ ამათ დარღვევას თავთავისი უარყოფითი გავლენა შეიძლება მოყოს ბაზარზე. მაგალითად, კონცენტრაციის დარღვევას, ანუ ბენეფიციარის აქტივების გასხვისებას ან შერწყმას, რომელმაც შეიძლება ბაზარზე გამოიწვიოს კონცენტრაციის ცვლილება, ანუ ორი მსხვილი ოპერატორი გაერთიანდეს, ან ერთმა ბენეფიციარმა ორი ან სამი მსხვილი ოპერატორი შეერთოს და ერთი პოლიტიკა განახორციელოს. ეს რა თქმა უნდა ნეგატიური მოვლენაა ბაზარზე, იმიტომ რომ კონკურენციას დააზუსტებს და ეს უარყოფითად აისახება შესაბამისად როგორც თვითონ ბაზარზე კონკურენტული თვალსაზრისით, ასევე საბოლოო ჯამში მომხმარებელზე, იმიტომ რომ მომხმარებლისთვის გაძვირდება, კი ბატონო, ალტერნატივა არ იქნება. ასევე არის თავისუფალი დაშვების ინფრასტრუქტურაზე ვალდებულების შეუსრულებლობა და განსაკუთრებით სატარიფო რეგულაციის შეუსრულებლობა, იმიტომ რომ როგორც გითხარით, არ არის ჩანაცვლებადი ძალიან მარტივად ტელესაკომუნიკაციო მსხვილი კომპანიების სერვისები. შესაბამისად, მათ მნიშვნელოვანი ძალა გააჩნიათ, ამას უკვე კანონის ტერმინს ვიძახი, რაც გულისხმობს იმას, რომ ასევე საკანონმდებლო ტერმინის თვალსაზრისით მნიშვნელოვანი ძალის ოპერატორმა სატარიფო ან დაშვების რეგულაციის დარღვევით შესაძლოა ბოროტად გამოიყენოს საკუთარი ძალაუფლება და ისევ და ისევ მომხმარებლების ინტერესი დააზიანოს. ამიტომაც
ძალიან დიდი ნეგატიური გავლენა შესაძლოა მოყვეს არ შესრულებას ამ სამი დაარღვია, ვთქვათ, ეს სამი პირობა, ან რომელიმე დაარღვია კომპანიამ, არ დაემორჩილა კომისიის გადაწყვეტილებებს, ამ შემთხვევაში შედის იქ დროებითი მმართველი. რა ფუნქციები ექნება, რადგან დროებითი მმართველის თემას მოყვა ბევრი კითხვის ნიშანი ბიზნესის მხრიდან, რა ფუნქციები ექნება, რა ვადით შედის და რა შეუძლია მას გააკეთოს მაქსიმუმ კომპანიაში. თავდაპირველად პირველ ნაწილში, სადაც ვთქვათ, ბენეფიციარის სრულების წინასწარი შეუთანხმოებების შედეგად შეიძლება ჩართულიყო დროებითი მმართველის მექანიზმი, საბოლოოდ გარკვეული ვადით უნდა განსაზღვრულიყო პირველ პროექტში ასე იყო. 2 წელი თუ 2 წლამდე ვადით და თუ ვერ აღასრულებდა დროებითი მმართველი, ანუ შესაბამისად ვერ აღადგენდა წინასწარ მდგომარეობას, რაც გასწილის გასხვისებამდე ან აქტივების გასხვისებამდე იყო, მას შესაძლოა მინიჭებოდა თავად წილის გაყიდვის შესაძლებლობა. თუმცა ეს პირველი ვერსიიდან ამოღებული იქნა, ოღონდ შეიცვალა უკვე ვადა. ანუ დღევანდელ მოცემულობაში ასეა, რომ ნებისმიერი ამ სამი დარღვევის შემთხვევაში დროებითი მმართველი შედის სპეციფიურად, ზუსტად, მხოლოდ და მხოლოდ იმ ჩარჩოთი, რომ კომისიის ის კონკრეტული გადაწყვეტილება შეასრულოს, რომელიც ირღვევა კომპანიის მხრიდან და ის აღსრულდება თუ არა, ის მაშინვე უწყდება უფლებამოსილება და გამოდის კომპანიიდან. კი ბატონო, გასაგებია. განხილვების დროს ბიზნესი ამბობდა, რომ ისინი არ იცნობდნენ ამ კანონ პროექტს და ამ თემას მოყვა საუბარი. იყო თუ არა ასე საინტერესოა და რა თქმა უნდა იცნობდნენ კანონ პროექტს, ოღონდ რა თქმა უნდა, რადგანაც დაჩქარებული ტემპით ხდებოდა ეს და მოგახსენეთ, რომ მიზეზი ამის ერთის მხრივის იყო, რომ წეღან რაც თქვი, რომ მოსალოდნელი საფრთხეები ამ თვალსაზრისით ბაზარზე, რომლის ინფორმაცია გარკვეული ჩვენ გვაქვს, მაგრამ შეიძლება არ გვაქვს, მაგრამ ასევე სხვა მაგალითებიც არსებობდეს. ამავდროულად იყო ის, რომ როგორც იცით, პარლამენტი მიდის შებულებაში, შემდგომ არჩევნებია და უახლოეს 6 თვეში გაძნელდებოდა ასეთი ტიპის კანონის ინიციირება. ამიტომ ერთი მიზეზი ეს იყო, რომ დაჩქარა. და ბიზნესმა ისიც თქვა, რომ გარკვეული კონსენსუსიც იყო ამ თემაზე. რა თქმა უნდა, წინასწარი ინფორმირება და შეხვედრები შედგა ბიზნესთან და მათ იცოდნენ ამ კანონის არსიც, მიზნებიც და რა თქმა უნდა შინაარსიც. თუმცა განხილვებზე, მუშაობაზე იმდენი დრო ბუნებრივია არ დაიხარჯა, რამდენიც ჩვეულებრივ ხდება ხოლმე არადაჩქარებული წესით. შესაბამისად, მაგრამ სრული პასუხისმგებლობით მინდა ვთქვა და ალბათ ამაში ბიზნესის დამეხმარება და დამეთანხმება, რომელიც ამბობს, რომ პარლამენტში შესვლამდე სათანადო დრო არ დაეთმო ჩვენთან განხილვასო, რომ უკვე ეს სათანადო არ დათმობა შესაძლოა ავანაზღაურეთ მთლიანად პარლამენტში, პარლამენტში 6 თუ არ ვცდები 6-ში შევიდა 6 ივლისს კანონპროექტი დარეგისტრირდა, დღემდე ძალიან ბევრი შეხვედრა მრავალსაათიანი კომიტეტთან, ბიზნეს წარმომადგენლებთან ერთად კომისიამ დახარჯა იმისთვის, რომ ყველაფერი გაგვერკვია და კონსენსუსამდე მივიყვანოთ. კომუნიკაციის ნაკლებობის პრობლემა არ ყოფილა. ეხლა არანაირად აღარ არის და აღმოფხვრილია მთლიანად. ან ბატონო კახა, იცით რა მაინტერესებს? ის საფრთხეები და წუხილები, რაც ჰქონდა ბიზნესს. ამ დროებით მართვალთან დაკავშირებით კონკრეტულად, რეალურად იყო მართლა საფრთხე, თუ არ იყო მაშინ კომპრომისზე რატო წავიდა? ერთი რამ მინდა თუ მაქვს, აი ცოტა 2-3 წუთს თუ მომცემ, სრულყოფილად გავცემ კითხვის პასუხს, იმიტომ რომ ერთი შტაბ-შტილება დარჩებოდათ ალბათ ყველას და მაყურებელსაც, რომ თითქოს და ისეთი წინააღმდეგობა იყო ბიზნესისგან, რომ აი ამ კანონ პროექტს, რომელიც თითქოს ეფექტიანი მართვის, ასე ვთქვათ, აღსრულების ინსტრუმენტია, კი ბატონო, წინააღმდეგობებია, რაღაცა არ მოსწონთ, რაღაცა მოსწონთ, მაგრამ კონსენსუსი მივაღწიეთ და შესაძლოა იყო, რომ მიგვეღწია, მაგრამ თითქოს არაადეკვატური ჩანდა ბიზნესის წინააღმდეგობა და თითქოს და მიზეზი მარტო ეს შეიძლება კანონ პროექტი არ ყოფილიყო. ხო, და რეალობა თითქოს გამოწვეული და რეალობაც შესაძლოა ასეც იყოს და მე ამიტომ მინდა თუ 2-3 წუთი მაქვს დეტალურად ავხსნი ამას. ესე იგი დღეს რომ პროცესი იცოდეთ, ეს ერთი კანონ პროექტია და საჯარო კომუნიკაციაში თქვათ გამოჩნდა ამ კონკრეტულ კანონ პროექტთან დებატები კომისიის, თქვათ და ოპერატორების წუხილები და ასე შემდეგ. თუმცა ამ კანონ პროექტის ფარგლებში იყო ეს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ კანონ პროექტამდე და ბოლო რამდენიმე წელიწადია კომისია აქტიური კანონშემოქმედებითი, ოღონდ ნორმატიული აქტების, იმიტომ რომ ჩვენ იცით, რომ ჩვენი გადაწყვეტილებები, ასევე დადგენილებები ნორმატიული აქტებია და ასე ვთქვათ, ის სავალდებულო ბაზრისთვის შესასრულებლად. ამ ასე ვთქვათ, საქმიანობით უკვე რამდენიმე წელია ჩვენ აქტიურად ვართ დაკავებული. ეხლა რას ნიშნავს ეს და რისთვის იყო ეს? დღეს მინდა გითხრათ და ბოლო კი არა, სულ ასეა, ტელესაკომუნიკაციო სექტორი, ტელესაკომუნიკაციო ბაზარი არის საკმაოდ ჩაკეტილი ბაზარი.
რას ნიშნავს ჩაკეტილი? ჩაკეტილი ნიშნავს იმას, რომ ტელესაკომუნიკაციო კომპანიებისთვის, ამ მსხვილი კომპანიებისთვის სულ რამდენიმე მოთამაშეა და იცით, რომ ტელესაკომუნიკაციო სერვისების მიწოდებისთვის, როგორც წეგან აღვნიშნე, კრიტიკული ინფრასტრუქტურის განმარტებისას, სარგებლობენ ისინი შეზღუდული რესურსით, რასაც სიხშირული სპექტრი ქვია და ასევე ისინი სახელმწიფოსგან ნებართვებს იღებენ ოპტიკურ ბოჭკოვანი ინფრასტრუქტურის მოსაწყობად. ანუ გათხრების, მიწის სამუშაოების, გარკვეული ნებართვები გაიცემა და ამავდროულად გარკვეული ლიცენზიები გაიცემა. ისინი პრივილეგირებულები არიან ამ თვალსაზრისით. რატომ? იმიტომ რომ სიხშირული სპექტრის რესურსი შეზღუდულია და ყველა ვერ მიიღებს ამას. თქვათ ბაზარზე დღეს თუ არის 3 კომპანია, მაქსიმუმი რაც გააჩნია სიხშირული სპექტრი, რისის საშუალებითაც მობილური კომუნიკაციები შეიძლება საზოგადოებას მიეწოდოს, საქართველოს მთლიანად აქვს მაქსიმუმ 4 კომპანიის რესურსი. ამიტომ რას ვამბობ მე? ამიტომ ამას ყველა ვერ მიიღებს. ეს ნიშნავს იმას, რომ რამდენიმე კომპანია არის წარმოდგენილი ბაზარზე. ტელესაკომუნიკაციო ბაზარი როგორ მუშაობს? დღეს ეს ჩაკეტილია ამ კომპანიებში, ვისაც ეს რესურსები გააჩნიათ, ეს ინფრასტრუქტურა გააჩნიათ და ტელესაკომუნიკაციო სერვისებს, საზოგადოებას და სხვა ოპერატორებს მხოლოდ ისინი აწვდიან. როგორ მუშაობს ევროპა და რას ვაკეთებთ ჩვენ ბოლო წლებში? ეს ბაზარი უნდა გაიხსნას. რას ნიშნავს გაიხსნას? ტელესაკომუნიკაციო დარგი იმით განსხვავდება სხვა დარგებისგან, რომ ურთულესი კონსტრუქცია აქვს და ინფრასტრუქტურა აქვს და ტექნოლოგიური სერვისები აქვს. მაგალითად, ევროპული ბაზარი იცნობს 14 საკომუნიკაციო ბაზარს, სეგმენტს, ბაზრის სეგმენტს, რომელიც ჩვენ გადმოვიღეთ, ეს არის საბითუმო ბაზარზე, მაგალითად, ოპტიკურ ბოჭკოვან წყვილებზე დაშვების ბაზარი, ოპტიკურ ბოჭკოვან არხებზე დაშვების ბაზარი. ასევე სახლში რომ ინტერნეტი მიეწოდება ადამიანებს, ფიქსირებული ინტერნეტის ბაზარი, ეს ცალკე ბაზარია. მობილურ კომუნიკაციებში ხმოვანი მომსახურების ბაზარი, ანუ რითიც ჩვენი მოსახლეობა ლაპარაკობს, ეს ცალკე ბაზარია. მობილური ინტერნეტის ბაზარი, ანუ მობილური ინტერნეტის რომელიც ეს კი 14 ბაზარია სულ. დღეს ეს 14-ვე ბაზარი თითქმის დაკეტილია. დაკეტილია რას ნიშნავს? ჩაკეტილია ნიშნავს იმას, რომ მხოლოდ ეს კომპანიები აწვდიან ამ ბაზარზე, როგორც საბითუმო ბაზარზე ავტორიზებულ პირებს, ასევე ჩვენ მოსახლეობას საკომუნიკაციო სერვისებს. როგორ უნდა იყოს? უნდა იყოს ისე, რომ საკუთარი ინფრასტრუქტურა უნდა გამოაყენებინონ ყველას, ვისაც ამის სურვილი აქვს, როგორც ოპტიკურ ბოჭკოვანი ინფრასტრუქტურა, ასევე მობილური კომუნიკაციების ინფრასტრუქტურა, ეს მათივე გადამცემებით ვანძები იქნება და უნდა დაუშვან სხვა ნებისმიერი სურვილი ოპერატორები, რომლებსაც სურვილი აქვს, რომ მოსახლეობას საკომუნიკაციო სერვისები მიაწოდოს. ანუ ეგრეთ წოდებული ვირტუალური ოპერატორები უნდა გაჩნდნენ, როგორც ფიქსირებულ საკომუნიკაციო ბაზარზე, ასევე მობილურ საკომუნიკაციო ბაზარზე. ანუ ღია უნდა იყოს ეს. და მე ნაკლების საფრთხე იქნება იმისა, რომ შეიძლება თქვა ინტერნეტის გარეშე დავჭეთ, იმიტომ რომ თქვა ვიღაცამ გაასწროს. კრიტიკული ინფრასტრუქტურა, რა თქმა უნდა, თავის მნიშვნელობას არ დაკარგავს, იმიტომ რომ ქსელის ოპერატორები დარჩებიან ქსელის ოპერატორებად, ოღონდ ვირტუალური ოპერატორები გამოიყენებს ამათ ქსელ ოპერატორებს, ოღონდ ისინი სხვა სერვისებს მიაწვდიან, საკუთარ სერვისებს მიაწვდიან, ისინი მონახავენ ნიშურ სეგმენტებს და ძალიან ბევრი ბაზარზე გაჩნდება კონკურენცია, ფასები. ბაზარზე გაჩნდება კონკურენცია, ხარისხი მოიმატებს და შესაბამისად ფასიც დაიაფთება. ამიტომ რა თქმა უნდა, ამ პროცესს და რამდენიმე მაგალითი მინდა გითხრათ, ამისთვის როგორ ვემზადებით. ამისთვის მომზადებაც რთულია ძალიან, იმიტომ რომ რა არის ამისთვის საჭირო? 14 ბაზარზე, 14-ვე ბაზარიო გახსნა, მით უმეტეს ესეთ მაღალ ტექნოლოგიურ სფეროში და ესეთი რთული ტექნოლოგიური ინფრასტრუქტურით ძალიან რთულია. აი მაგალითს გეტყვით. ჩვენ მაგალითად ერთი ამისთვის რაც არის საჭირო, უამრავი რამ არის, მაგრამ ერთი რაც არის საჭირო, მაგალითად განცალკევებული ხარჯთაღრიცხვის მეთოდოლოგია დავნერგეთ. რას ნიშნავს ეს? რატომ გჭირდება ეს, ხო? იმიტომ გჭირდება, რომ აი რო ვთქვით მაგალითად, რომ მობილური ინტერნეტის ბაზარი, ეს არის ცალკე ბაზარი, ხო? იმისთვის, რომ მობილურ კომუნიკაციების კომპანიამ ქსელზე დაუშვას ქსელის ოპერატორმა და გამოიყენოს მობილური ინტერნეტის ბაზარი, უნდა ვიცოდეთ, რომ ამ ქსელის ოპერატორს მობილურ ინტერნეტის ბაზარზე, როდესაც სერვისს ახორციელებს, მისი ხარჯების რაწილია კუთვნილი მაინდა-მაინც ამ სერვისის და არა ვთქვათ ხმოვანი სერვისის, არა სხვა. ეს აუცილებელი რატომ არის? იმიტომ რომ ვირტუალური ოპერატორი ისე ვერ შემოვა, თუ ქსელის ოპერატორმა ფასი არ შესთავაზა თავის ქსელზე დაშვების. ამიტომ აუცილებელია განცალკევებული ხარჯთაღრიცხვა, რომ ჩვენ ვიცოდეთ თვითეულ ამ 14 ბაზარზე ქსელის ოპერატორები
ქსელის ოპერატორებს რა უჯდებათ, როგორც ავტორიზებული პირებისთვის, ასევე მომხმარებლისთვის სერვისის მიწოდება. რატო? იმიტომ რომ სხვანაირად ვირტუალურ ოპერატორებს ვერ დაუშვით. არ გვეცოდინება რა არის ის გონივრული ფასი, რა ფასიც უნდა ამათმა შესთავაზონ ვირტუალურ ოპერატორებს თავისუფალი დაშვებისთვის. ამიტომ ასეთი არის ძალიან ბევრი რეგულაცია და სხვათა შორის ზოგი უპასუხისმგებლო პოლიტიკოსის და ბევრი ვაი ექსპერტის მოსაზრებაც არის ხოლმე და ეს რაღაც ტენდენციად დამკვიდრა საქართველოში, რომ რეგულაცია სიტყვა არის ნეგატიური. თითქოს და სახელმწიფო რეგულაციას რო შემოიღებს, ის ავტომატურად აღიქმება უარყოფითად, რომ აი ეს ბიზნეს ღუდავენ რაღაცა ეკონომიკა. მაგალითად, ძალიან მარტივად რო გავიგოთ, მაგალითად, თავისუფალი დაშვების რეგულაცია ვთქვით, ხო? ეს რეგულაციაა. მაგრამ თავისუფალი დაშვების რეგულაცია არის მცირე და საშუალო ოპერატორებისთვის თავისუფალი დაშვების ამ ინფრასტრუქტურაზე სავალდებულო რეგულაცია. ანუ ბაზრის გახსნა რეალურად. შესაბამისად ეს ემსახურება კონკურენციის გაზრდას. ამიტომ რატომ არის თავისუფალი დაშვების რეგულაცია ცუდი? ამიტომ იგივე განცალკევებული რაც აქვს წელი. ესეც კომპანიები გაჩნდება ახალი სამუშაო. ესეც რეგულაციაა, მაგრამ ეს იმისთვის არის რომ ბაზარი გავხსნათ. ანუ მარტივად რომ თქვა დღეს ჩაკეტილია ტელესაკომუნიკაციო ბაზრები S14 ბაზარი და ჩვენ ვემზადებით აი ამ რეგულაციისთვის გახსნაზე და შესაბამისად ძალიან დიდი პროტესტი აქვს ამაზე ტელესაკომუნიკაციო სექტორს ბუნებრივია, მაგრამ ესმით რომ ეს გარდუვალია, იმიტომ რომ ევროპული ჩვენ ასოცირებას მოვაწერეთ ხელი და ჰარმონიზაციას ვაკეთებთ და გავაკეთეთ უკვე ევროპასთან, შესაბამისად მათი საუკეთესო პრაქტიკა გადმოგვაქვს და ამიტომ ეხლა რაც მე ვილაპარაკე ბაზრების გახსნაზე ეს ევროპული ასე ვთქვათ აპრობირებული კარგი მაგალითია და ამიტომ ეს ნელ-ნელა უნდა შემოვიტანოთ. ფაქტია რომ ეს შეუცვლელი პროცესი. კავკასიის ონლაინი რომ ვახსენეთ წეგან აი ამ თემის გაგრძელება მინდა ეს ამ კომპანიას 10 თვეა უკვე ეკისრება სანქციები და არ ესრულებენ თავის ვალდებულებებს. დღეს კავკასიის აზერბაიჯანელმა მფლობელმა ინტერვიუში თქვა ასეთი რამ რომ საქართველოს სახელმწიფო და კომუნიკაციების კომისია მტრულად არის განწყობილი. რა ხდება რეალურად ამ კომპანიასთან დაკავშირებით და შეიძლება თუ არა ამ ახალმა ცვლილებებმა მოაგვაროს რეალურად ეს პრობლემა, რაც არის ამ კომპანიასთან დაკავშირებით. ბოლოდან დავიწყებ, ვერ გეტყვით ამ ცვლილებებმა შეიძლება თუ არა მოაგვაროს ამას. მაგრამ რომ შეეხება ამას დროგვაჩვენებს, მაგრამ რაც შეეხება პირველ ნაწილს, რბილად რო ვთქვათ, არასწორია, აი ეს მტრულად განწყობილი, რაც მეც მოვისმინე ეს ინტერვიუ და რბილად რო ვთქვა, აბსოლუტურად არასწორია ეს შეფასება. სინამდვილე რა არის? სინამდვილე არის შემდეგი, რომ ამ ფაქტურად 9 თვის წინ თუ დაახლოებით 10 თვის წინ ჩვენ რეგულარული პროცედურა გვაქვს, რომ ავტორიზებული პირებს ვთხოვთ რეესტრის განახლებას მათი ბენეფიციარის შესახებ, საბოლოო ბენეფიციარების შესახებ. ანუ მათ უნდა გაგვიხსნან ბოლომდე მფლობელები, ანუ მფლობელების ჯაჭვი. და ასეთი სტანდარტული პროცედურის შემდეგ გამოირკვა, რომ კავკასიის ონლაინს შეცვლილი ყავს 59%-ის ბენეფიციარი. ამ დროს გაუსხვისებია, დიახ. ამ დროს ჩვენი კანონმდებლობა ითვალისწინებს, რომ ასეთი ტიპის ორგანიზაციებმა, მნიშვნელოვანი ძალის ოპერატორებმა წილის გასხვისების შემთხვევაში წინასწარი თანხმობა უნდა მიიღოს კომუნიკაციების კომისიისგან. მაგრამ ამავდროულად კავკასიის ონლაინს სპეციფიური საკითხი ჰქონდა დამატებით. კერძოდ, რამდენიმე წლის წინ კავკასიის ონლაინმა საკუთარი საცალო აქტივები მიყიდა მაგთის. აი ამ შეთანხმების პროცესში, აქტივების გაყიდვის შეთანხმების პროცესში, ცხადია ეს კომუნიკაციების კომისიასთან წინასწარი შეთანხმებით შეათანხმეს, დამატებით და ჩვენ ამაზე ბაზრის კვლევა ჩავატარეთ, თანხმობა გავეცით, ოღონდ კავკასიის ონლაინს რაც დარჩა მას საბითუმო ნაწილი, რომელიც მდგომარეობს საქართველოში არსებულ მაგისტრალურ ოპტიკურ ინფრასტრუქტურაზე და ამავდროულად შავი ზღვის ოპტიკული ბოჭკოვანი კაბელიც მათი აქტივია. ჩვენ დავაკისრეთ დამატებით ვალდებულება, დამატებით არ იყო საჭირო კანონიდან გამომდინარე, მაგრამ მაინც დამატებით ჩაუწერეთ, რომ შემდგომში კავკასიის ონლაინის წილის გასხვისების შემთხვევაში აუცილებლად მოემართათ კომისიისთვის. რატომ? იმიტომ რომ კანონმდებლობა ითხოვს ამას და შესაბამისად ამ მომართვის აზრი არის ის, რომ კომისიამ ჩაატაროს კვლევა, რომ წილის გასხვისებით ხომ არ იცვლება ბაზარზე კონცენტრაციის საკითხები, რომელმაც შეიძლება ზიანი მიაყენოს ბაზარს. აქედან გამომდინარე, ჩვენ ეს ვალდებულება მან არ შეასრულა და არა მარტო არ შეასრულა, ჩვენი რეგულარული მოთხოვნა, რომელიც მდგომარეობს აგერ უკვე მე-10 თვეა, ის ამას არ ასრულებს. თან აქ ცოტათი მე მიკვირს ასეთი სერიოზული კომპანიისგან, როგორც და მისი მფლობელიც, რომელიც ამას დღეს ინტერვიუში უსმინე, რომ თქვენ იცით და მაყურებელმაც იცის, რომ ნებისმიერი
სერიოზული კომპანია, როდესაც ინვესტიციას აკეთებს და მსხვილი კომპანიის წილს ყიდულობს. თავიდან ბოლომდე ამოწმებს ამ კომპანიას ეგრეთ წოდებულ due diligence ეძახიან, ხო, ტერმინია, როგორც ფინანსურად, ასევე სამართლებრივად. შესაბამისად ამოწმებს იმ ქვეყანაში, რომ შედის რა კანონმდებლობა, ვინმეს და რამე ხო არ არის შესათანხმებელი, ან ასე შემდეგ, ხო? რაიმე სამართლებრივი ვალდებულებები ხო არ აქვს ამ კომპანიას, რომელსაც ყიდულობ. მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ კომპანიამ, ვინც ეს 59% იყიდა, ასეთი ტიპის იურიდიული შემოწმება წინასწარ ჩაატარა. თუმცა რატომ ვერ დაინახა ის, რომ ქართული კანონმდებლობით წილის ნასყიდობა უნდა შეეთანხმებინა წინსწრებით კომისიასთან და ის ხელშეკრულება, კი არა, ვალდებულება, გადაწყვეტილება, სადაც კავკასიის ონლაინს ეწერა, რომ აუცილებლად წილის გასხვისების დროს წინასწარი თანხმობაა საჭირო, ეს მე არ ვიცი და აი ეს კითხვაა მათთან, რომელზეც ალბათ პასუხი გასაგებია. ყიდველს უნდა შეეთანხმებინა, ყიდველს თუ გამყიდველს, ამ შემთხვევაში კავკასიას თუ ავტორიზებულ პირს, ანუ კავკასიას უნდა შეეთანხმებინა, რომ ჩვენი ბენეფიციარებში წილის ცვლილება ხდება. ასეთ შემთხვევაში ანუ შეიძლება მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურა, ამას დავაზუსტებ უბრალოდ, შეიძლება მოხდეს ისეთი ინვესტორის ხელში, რომელიც არ არის გამოკვლეული, ხო? ცხადია. ეს არის ცხადია და დღეს უკვე ევროპაში ყველა ქვეყანას აქვს ეგრეთ წოდებული სკრინინგის თემა, როდესაც ქვეყანაში შედის ინვესტორი ახალი, ბენეფიციარი ან და შესაბამისად ინვესტიციას აკეთებს, როგორც ბენეფიციარის, ასევე ფულის წარმომავლობის კვლევა. ეს უკვე სტანდარტია, მათ შორის ქვეყნის უსაფრთხოებიდან გამომდინარე. კიდევ ერთი კომპანიის შესახებ მინდა გითხოთ და თქვენი პასუხი მოვისმინო. მაგალითად, თელიასონერას ბაზიდან გასვლა მაქტიკომის დირექტორმა თქვენს თავმჯდომარეობას დაუკავშირდა, რაც გაქვთ ალბათ თქვენს ხო ინფორმაცია. რა წვლილი მიგიწვით, აი პირდაპირ გეკითხებით, თელიასონერას ბაზიდან გასვლასთან დაკავშირებით. ეს ალბათ იმ ოპერიდან იყო, წეღან რაც ვთქვი, რომ ანუ იქ ცოტა არაადეკვატური იყო, ანუ სხვა მიზეზები ჩანდა და ახსენე მე ის მიზეზები, ანუ გაღიზიანება სხვა რამეებისგან მოდიოდა, როგორც ჩანს და ესეც აბსოლუტურად მოგონილია, იმიტომ რომ ყველასთვის ცნობილია საჯაროა ეს ინფორმაცია, რომ თელიასონერა რეგიონიდან წავიდა შუა აზიაში ერთ-ერთ ქვეყანაში კორუფციული სკანდალის გამო მან რეგიონისგან წასვლა გადაწყვიტა და ამ რეგიონში თელიასონერა წარმოდგენილი იყო უზბეკეთში, ყაზახეთში, ნეპალში, აზერბაიჯანში, საქართველოში, მოლდოვაში, შეიძლება ახლა ქვეყანა გამომრჩეს, ბევრ ქვეყნებში. და საქართველო იყო ერთადერთი ქვეყანა, რომელსაც ჩვენ ოფიციალურად მოგწერა და პრეზიდენტმა და ვიცე-პრეზიდენტიც იყო ჩამოსული, სადაც მან ბოდიში მოიხადა იმისთვის, რომ საქართველო მათთვის მით უმეტეს ბოლო წლებში, უკვე ეს 2016 წელი იყო, თუ არ ვცდები, ბოლო წლებში, როდესაც საქართველოს ჰარმონიზაცია დაიწყო ევროპულ კანონმდებლობასთან, როდესაც დაიწყო ახალი რეგულაციების დანერგვა, რომელიც აი ამ სამომავლოდ ბაზრის გახსნას ემსახურებოდა და ის იმ დროინდელი გარემოც, აი 2016 წლის 15 წლის, 14 წლის გარემოც კი მათთვის ძალიან მიმზიდველი იყო და ისინი თავად ამბობდნენ ამას, რომ ერთ-ერთი საუკეთესოა ევროპაში და მათ საქართველოსთან არ უნდათ გასვლა. მაგრამ ისინი იძულებული იყვნენ, იმიტომ რომ ფაქტობრივად მათ თავისი საკუთარი სტრუქტურული, ერთეული და რეგიონალური ოფისი დახურეს, იმიტომ რომ აი როგორც ჩამოგითვალეთ, ამდენი ქვეყნიდან გამოვიდნენ ბიზნესიდან და ფაქტურად გაყიდეს ბიზნესები. ამიტომ მათ შენარჩუნება რეგიონალური ოფისის ერთი ქვეყნისთვის არ უღირდათ და მხოლოდ ეს იყო, თორემ საქართველოს მათთვის ძალიან მიმზიდველი გარემო იყო და ისინი ამას აფიქსირებდნენ, ასე ვთქვათ, როგორც ოფიციალურ წერილში, ასევე ხა ეს თქვენ რაც საუბრობთ, რომ რეგიონიდან გავიდა გასაგებია, მაგრამ პარალელურად იყო აი ასეთი შფოთი, იგივე თუნდაც ოპოზიციის ნაწილის მხრიდან ან ექსპერტები, რომლებიც აი ამ თემებზე აკეთებდნენ კომენტარებს, ხო, ცვლილებებზე, რომ ინვესტორს დააფრთხობს, ინვესტორი აღარ შემოვა ქვეყანაში. ბევრს აინტერესებს საქართველოს ბევრი ინვესტორისთვის არის ძალიან მიმზიდველი მთელი იმ კანონებიდან გამომდინარე, რომელიც მათთვის არის ძალიან სასათქურე პირობები, ხო? რეალურად თქვენ როგორ უყურებთ? აი ეს კანონ პროექტი, რომელიც კანონად იქცევა, იმოქმედებს თუ არა ინვესტორზე და შეაქცევს თუ არა ქვეყანას ზურგს? აბსოლუტურად არ იმოქმედებს, იმიტომ რომ როგორც უკვე ვთქვით, საბოლოო რედაქციაში არის ასე, რომ ორი სპეციფიკური ვალდებულებისთვის, რომელიც ვთქვით, თავისუფალი დაშვება და სატარიფო რეგულაციისთვის, დროებითი მმართველის მექანიზმი, რომელიც შემოდის უკვე შემოდის დღეს არსებულ კანონში არსებული მექანიზმით. კერძოდ ლიცენზიების და ნებართვების კანონში დროებითი მმართველის მექანიზმი დღესაც გააჩნია სალიცენზიო პირობების დარღვევისთვის კომისიას. ანუ სალიცენზიო პირობების დარღვევისთვის დღესაც შეუძლია კომისიამ დროებითი მმართველი შეიყვანოს. ამიტომ ამ დამატებითი სპეციფიური ვალდებულების დარღვევისთვის იგივე მექანიზმს გამოიყენებს, რაც უკვე აქვს კომისიას სხვა კანონით, სხვა ტიპის დარღვევისთვის. რაც შეეხება
მეორე კანონს, უბრალოდ მესამე კომპონენტს, ანუ წილის გასხვისების და აქტივების გასხვისების, აქ ოდნავ განსხვავებული მექანიზმია დროებითი მმართველის დანიშვნის, აქ კომისია ნიშნავს დროებით მმართველს, მაგრამ ეს გადაწყვეტილებაც სრულ სასამართლო კონტროლს გადის, იმიტომ რომ ამ გადაწყვეტილების გასაჩივრება დროებითი მმართველის დანიშვნის გადაწყვეტილების გასაჩივრება შეუძლია კომპანიას სასამართლოში და შესაბამისად სასამართლოს ვალდებულება აქვს რომ 3 დღეში ან გააჩეროს კომისიის ეს გადაწყვეტილება ან ძალაში დატოვოს. ამიტომ ამ ხრივ არაევროპული, არასტანდარტული ის რომ ინვესტორი დააფრთხოს, არაფერი ამ კანონში არ არის. ბატონ კახა, როდესაც ინიცირება მოახდინეთ ამ დოკუმენტის, დავჯექით, წავიკითხეთ, მაუწყებელი ვერ ამოვიკითხეთ, თუმცა ალბათ თქვენც მოისმინეთ განცხადებები, რომელიც მედია მენეჯერების ნაწილისგან და არასამთავრობო სექტორისგან გაკეთდა. როგორ ფიქრობთ, რითი იყო გამოწვეული ნაჩქარევი კომენტარები, საბოლოოდ მათ დაიხიეს უკან როგორც ჩანს, მაგრამ რას ემსახურებოდა ეს კომენტარები, ცენზურა შეტევა დამოუკიდებელ მედიაზე, ასეთი განცხადებებიც მოვისმინეთ და აქვე გკითხავთ, ბევრი შეფასებები ისმის მედია დამოუკიდებლობაზე, მედია თავისუფლებაზე ქვეყანაში, რა მდგომარეობაში და რა რეალობაშია დღეს ჩვენი ქვეყანა, როგორც რეგიონში, ასევე ევროპის და მსოფლიოს მასშტაბით. დავიწყებ პირველი კითხვით. ესე იგი, რა თქმა უნდა, ეს ბოლოს დროს დაგვრჩემდა და მარტო ამ თემაზე არ არის და მადლობა ღმერთს, მთელი მედია არ არის ამაში გახოვული, მაგრამ ნაწილი მედია პერმანენტულად, ყოველდღიურად და არა მარტო ამ თემაზე, რა ვიცი, მე მგონი ყველა თემაზე ყალბ ინფორმაციებს ავრცელებს. ანუ ფეიკები და ყალბ ინფორმაცია გახდა ჩვენი მედიის პრობლემა, ნაწილის კიდევ კარგი და ამავდროულად ეს საზოგადოებაზეც გარკვეული თვალსაზრისით ასე ვთქვათ დამაბნეվել, ხშირ შემთხვევაში დამაბნეվել, მაგრამ დროებით ეფექტს ახდენს ხოლმე, იმიტომ რომ მადლობა ღმერთს არის ალტერნატიული წყაროები, ძალიან მრავლად არის და შესაბამისად ნებისმიერ ადამიანს შეუძლია სიმართლის პოვნა არსებულ საინფორმაციო ველში. შესაბამისად, აქ ამ აბსოლუტურად მართალი ბრძანეთ, ამ კანონში არანაირი შეხება მედიასთან არ იყო. ერთადერთი, რაც თითქოს და გამოყენების საფუძველი გახდა ამ ყალბი ინფორმაციის, იყო არა ძირითად კანონ პროექტში, რომელზეც ჩვენ ბევრი ვილაპარაკეთ და აღარ გავიმეორებთ, არამედ დანარჩ დოკუმენტებში, რომელიც ყველა კანონ პროექტს ახლავს, მაუწყებლობის კანონში ისევე როგორც ელექტრონული კომუნიკაციების კანონში ტექნიკური შესწორება, რომელიც ამ საკითხს კანონის ცვლილებას არ ეხებოდა სასამართლოში გასაჩივრების საკითხს კომისიის გადაწყვეტილების. ანუ ავტომატურად უნდა შეჩერდეს თუ ცალკე საჩივარი უნდა დაიწეროს. რომელიც ასოცირების ხელშეკრულებასთან სავალდებულო ნაწილია და მეცაც გეტყვით, დღეს სასამართლო პრაქტიკა უკვე ეგეთია, რომ ავტომატურად არ აჩერებს. უბრალოდ ტექნიკურად ვასწორებთ. აი, ვითომ ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, მიზეზი არ არსებობდა, მაგრამ საბაბად ეს იქნა გამოყენებული ყალბი ინფორმაციების გასავრცელებლად და კი ბატონო, და ნაწილმა მედიამ და რა თქმა უნდა პოლიტიკურმა სპექტრმაც, ოპოზიციამ, რომელიც საზრდოობს ამით და რა თქმა უნდა იყენებს ხოლმე თავისი პოლიტიკური ინტერესებისთვის, ამაზე ააგორეს თითქოს ეს არის მედიის ცენზურისთვის და რა თქმა უნდა არ შეესაბამება სინამდვილეს. და მინდა მეორე კითხვაზე გადავიდე, რომ სრული პასუხისმგებლობით მინდა გითხრათ, რომ დღეს საქართველოში მედია გარემო არის ერთ-ერთი საუკეთესო ევროპაში. ანუ ერთ-ერთი თავისუფალი იმ თვალსაზრისით, რომ საკანონმდებლო ველი, საკანონმდებლო სივრცე, ბარიერები, რეგულაციები პრაქტიკულად არ არსებობს, სრულად დერეგულირებულია. კერძოდ, არ არსებობს არანაირი არც ირიბი რაიმე რეგულაცია, რომელიც სარედაქციო პოლიტიკასთან ან ასე ვთქვათ, შინაარსთან იქნება დაკავშირებული. არ არსებობს არანაირი რეგულაცია, რომელიც და ბარიერი, რომელიც ტელევიზიის ან მაუწყებლობის გახსნასთან იქნება დაკავშირებული. აი, ყველას ალბათ ნებისმიერ მაყურებელს და თქვენს ალბათ მარტივი რეგისტრაცია გაგიკეთებიათ ვებ-გვერდზე, როდესაც თქვენ მეილს ავსებთ სახელ და გვარს და რამდენიმე წამში მოგდით, რომ დარეგისტრირებული ხართ. დაახლოებით ამ სიმარტივის პროცედურაა, ვინმე მან ფიზიკურმა პირმა, ან იურიდიულმა პირმა, რომ მოინდომოს ხვალ ტელევიზიის გაკეთება, კომისიაში შემოიტანს განცხადებას და 10 დღის ვადაში ავტორიზაციას ის გაივლის და მაუწყებლობის დაწყება შეუძლია. ეს არც ერთ ევროპულ ქვეყანაში ესე არ არის. 100-ზე მეტი მაუწყებელი ყავს დღეს საქართველოში. სრულიად მოცილი, სრულიად პლურალისტულია მედია სივრცე. ყველანაირი ინფორმაცია ისმის და რა თქმა უნდა, ტყუილსაც იპოვის ჩვენი მაყურებელი თუ ტყუილის პოვნა უნდა და სიმართლესაც იპოვის ბევრს თუ სიმართლეს პოვნა. ძალიან დიდი მადლობა, თუმცა ის დიდი განსხვავება რეალურად 12 წლამდე და შემდეგ პერიოდზე, მაგალითად 2012 წლამდე ლიცენზიის ყიდვა პრაქტიკულად წარმოუდგენელი იყო ამ ქვეყანაში და მოპოვება. ანტენებს აპატიურებდა. სატელიტურ ლიცენზიასაც კი არ იძლეოდა, ნებართვასაც კი არ იძლეოდა, ლიცენზია არ ჭირდებოდა.
რადარზე და ასე სატელიტური ანტენები რა თქმა უნდა, დატყვევებული იყო და წვავდნენ ტექნიკას, როგორც ანტენებს, ასევე სატელევიზიო ტექნიკას საბაჟოზე. მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. მე ვფიქრობ, რომ ბევრ კითხვას გაეცა პასუხი და საზოგადოებისთვის უფრო მარტივად გასაგები გახდა ის ცნობები, რეალურად რაზეც მიდის საუბარი და თქვენსა და ბიზნეს შორის უკვე დაახლოვდა ეს აზრები. პრაქტიკულად კომპრომისი მიღწეულია. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა, რომ იყავით ეთერში. კახა ბექაური იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ხვალ რა თქმა უნდა ამ თემაზე უკვე გავაგრძელებთ ქრონიკაში საუბარი.